ღისამბები რეკლამის შემდეგ ბრუნდება პირდაპირ ეთერში პაატა ზაქარეიშვილია ჩვენი შემდეგი სტუმარი კონფლიქტოლოგი სწორედ მასთან ერთად მიმოვიხილოთ ვითარებას არჩევნებამდე 5 დღით ადრე მოგესალმებით ბატონო პაატა დიდი მადლობა რომ დავითვეთ დრო თქვენთან მინდა დავიწყოთ იმ აუდიო ჩანაწერის შეფასებით სადაც გვესმის ვანო ჩხარტიშვილისა და ლადო ბეტუკაძის ხმები ზოგადად არჩევნების წინ ფარული ჩანაწერები ყოფილი მაღალჩინოსნების თუ გარკვეულ გარემოცვასთან დაახლოებული პირების ინტერვიუები თითქოს მოახლოების არჩევნების მოახლოების ერთ-ერთი ინდიკატორი აი ამ კონკრეტული ჩანაწერიდან თქვენთვის რა იყო მნიშვნელოვანი რამე გახდა თუ არა თქვენთვის ნათელი სადაც სავარაუდოდ წინა საარჩევნო მიზნებზეა საუბარი ხელისუფლების კონკრეტული პირების Ну, ახალი არაფერი არა, ну აშკარა იყო რომ ის ჩანაწერები გამოქვეყნდა სწორედ არჩევნების წინ და ეს იყო სპეციალურად მომზადებული. გულახდეთ მოგითხათ რომ მე კარგად ვიცოდი მანამდეც რა ხდებოდა ციხეებში, მუშაობდი ამ მიმართულებით ძალიან საშინელი ინფორმაცია მოდიოდა ციხეებიდან და იმ ის კადრები რაც გამოქვეყნდა, ჩემთვის პირადად არ იყო გამოუგნებელი, თუმცა გამოუგნებელი იყო თავის რა თქმა უნდა არსებობით როგორც ესეთი, მაგრამ უკვე ვიცოდი ამის შესახებ არერთი და ორი პატიმრის მიერ მოყოლილი რომ გამოდიოდნენ ციხეებიდან და ყვებოდნენ ამას ყველაფერს. ამიტომ აშკარაა რომ ისაც ხდებოდა, იქ არაფერი დადგმული არა ზოგან, ისაც ხდებოდა მანამდე ამის მოხდა დაფიქსირება. შეიძლება ვიღაცა ფული გადაიხადა და არ გამოურთხა ხოლმე, მაგრამ ის რაც რეალობა იყო, ამის გადაღება მოხდა და გამოტანა მოხდა, რათა საზოგადოებას ეჩვენა სწორედაც რომ არჩევნების წინ. ეს არა ეს აკუნტა, ეს არის პოლიტიკური ხრიკი გარკვეულწილად ამას ბევრი მიმართავს. რამდენად გამართლებული ამაზე საუბრობთ, რამდენად ეთიკური თუ მანამდე ჰქონდათ ამ ტიპის კომპრომატი და ინახავდნენ მას კონკრეტული დროისთვის, თუმცა ამ საკითხს თავშივე ვიტყვი ბუნებრივია ორად ყოფთ არ ვაყენებთ ეჩქვეში რომ ციხეში ხდებოდა უმძიმესი დანაშაულები ამ შემთხვევაში ოცნების პასუხისგებლობაზე ვსაუბრობთ ვინც რაღაც ეტაპამდე ინახავდა შესაძლოა ამ კადრებს ჩხარტიშვილი პეტუკაძე ფასახად რომ იმან ინახავდა პასუხისგებლობარი ერთადერთი პოლიტიკური ეხლა სწორ დარჩენები მოდის და ვისაც მიაჩნია რომ ეს არასწორი მოქმედება იყო მათ შეიძლება ამ ხალხმა არჩევნებზე თავის პოზიცია გამოხატონ ამ მიმართულებით ანუ ეს არის პოლიტიკური პასუხისგებლობა სადაც ყველას აქვს უფლება თავისი ხედვა ქონდეს მე მიყვარდით იმისა რომ იმ სწორედ იმ კადრების თქვა ასე ძალითაც პირდად მე მოხვდი იგივე პარლამენტში და შემდეგ გავხდი ჩემი გუნდი მოვიდა ხელისუფლებაში ბუნებრივია მაგრამ მაინც მესმის რომ ეს რა თქმა უნდა პოლიტიკური ხრიკი მე მაშინ რა თქმა უნდა ამ კადრებში ჩართული არ ვიყავი მის მომზადებაში თუ გავრცელებაში თუ ასე შემდეგ მაგრამ თვლი რომ ამ კადრებმა არსებითი როლი თამაშა არა გადამწყვეტი მაგრამ გარკვეულწილად თავისი წილი შეიტანა ანუ ეს გამართლებული პოლიტიკური ხრიკი იყო მაშინ ამას გეკითხებით ეს ეთიკური პოლიტიკური ხრიკი იყო ну არ მგონი ეს თლაბო ეთიკური პოლიტიკური ხრიკი იყოს მაგრამ ეს ჩვეულებრივი ამბავი თითქმის ყველგან თითქმის ყველგან გაიხსენეთ ამერიკაში პირველ ესაქვია კლინტონის წინააღმდეგ წამოწყებული კამპანია მისი ელექტრონული ფოსტისგან გამომდინარე როცა სწორედ არჩევნების წინ მოხდა ეს ყველაფერი ანუ იქ ეს ეთიკას ეხება ბას ჩალსახა ამიტომ ეთიკის შეფასება ხდება პოლიტიკურად ხოლოდ ანუ მოხალხეობამ ამორჩეულმა შეიძლება მიიღოს გაწყვეტილება რამდენად მისთვის მისაღებია ასეთი ფორმებით იმ პოლიტიკ ორი ხარ პოლიტიკური ძალის ხარდაჭერა რომელიც ამას ასაგებია თუმცა აი არჩევნების შედეგებზე ზეგავლენის მოხდენა გარკვეული კომპრომატის საშუალებით ეს შეიძლება სამართალსაც ეხებოდეს თუ მაინც უფრო ეს კომპრომატი არა ეს ხო ტკუილი არისო ეს ხო სიმართლე იყო კომპრომატი შეიძლება ვიკამათო და სამართლიანად და საფუძველია რატო მანდამაც ამ დროს იყო გამოყენო და არა ადრე ის როგორც მაგალითად დღეს ამ რუკების დაგადას შემდეგ რატო ეხლა იმიტომ რომ არჩევნებია აი რა ინდიკატორები შეიძლება ვიმშელოთ ხელისუფლების განწყობებზე ოპოზიცია ამბობს რომ აი შიშის მაჩვენებელია როცა საუბრობენ დიპფეიკების განცხადებელ გავრცელებაზე ირაკლი ყობახიძემ თქვა დღეს რომ აი ესეთი რაღაც მოსალოდნელია თქვენ ხედავთ ამ შიშის ინდიკატორებს დღეს ხელისუფლების ქმედებაში ასახავთ ხედავთ რომ არავის დასაკარგი არაფერი არა გარდა ქართული ოცნებისა ყველაზე კომფორტულად გძნობს თავს და ნაცნობი მოძრაობა იმიტომ რომ მანიც ის რომ მასთან თავისი გარანტირებული 15% ნებისმიერ შემთხვევაში რჩება ყველაზე საყვარელ ოპოზიციად ქართული ოცნებისთვის პრობლემა სწორედ ქართულ ოცნებაში მას შეიძლება დაკარგოს ყველაფერი ან რაც აქვს მაგალითად ვერ ჩამოაყალიბოს თავრობა თუ თავრობას ვერ აყალიბებს მარტო ეს არის დიდი მარცხი იმ თვითონ აწია ეს სიმაღლე ასე მაღლა რომ თვითონ აყალიბებს თავრობას თვითონ ქმნის ხოლმე მითებს რომლის მსხვერპლი მერე და რომლის მძევალი ხდება თვითონ მან თქვა რომ ჩვენ 60% ავიღებთ და ცოტა არ იყოს უცნაური თუ 60% იღებ ბატონო გეშინია 15%-იანი პარტიის არა არათარი მარტი არის ვაში არ შეიძლება არდოს გვაშინებენ ყველას რომ ბრუნდება ჩვენ არ დავაბრუნებთ არ დაუშვებთ ნაცნობი მოძრაობის დაბრუნებას როგორ ბრუნდება 15% აქ იმ ანუ თვითონ თავისივე მითებში იბლანდებიან და აშკარად ჩანს რომ შინიათ რომ არა იმისა რომ წააგებენ
ნასულ მოძრობასთან არა, ისინი თავიანთ მინიმუმ 40% აიღებენ, მაქსიმუმს იმედი 45%-ზე მეც არა ვერ აიღებენ, თუ ყველაფერი დამოკიდებულია კორონავირუსის თქვათ ასე იმ პროცედურებზე და ამინდზე და ბევრამეზე, ამიტომ საჭიროა. ბატონო, ამაზეც კითხავთ, რადგან ახსენეთ, ჩვენ ვამბობდით ხშირად, რომ დასაწყისში კორონავირუსი იყო მოკავშირე ხელისუფლების. ახლაც შეიძლება ვთქვათ იგივე, თუნდაც აქტივობის ნაწილში ამ შემთხვევაში. ეხლაც მოკავშირე კორონავირუსი ხელისუფლების, საქმე ისაა, რომ ხელისუფლებას აქვს უფლება დაადგინოს რაღაც პროტოკოლები, რათა ხალხი დაიცვას ბჭყალებში, არა მარტო ბჭყალებში, მართლაც ისედაც ვალდებულია დაიცვას კორონავირუსისგან, ამიტომ გაამკაცრებს ისეთ პროცედურებს, სადაც ადამიანებს დაეზარებათ არჩევნების უბანთან, საარჩევნო უბანთან მისვლა. თუ ვერ დაგვიფაროთ, თუ კიდე წვიმა იქნება და სიცივე იქნება, მოსახლეობის დიდი მნიშვნელოვანი ნაწილი არ მიიღო, იმიტომ რომ თითქმის არავის არ მოსწონს დღევანდელი პოლიტიკური სპექტრი. თუ აძლევენ ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ეშინიათ ნაცვლ მოძრაობის, თუ აძლევენ ნაცვლ მოძრაობას, ეშინიათ ქართულ ოცნებას. დაახლოებით ეს მომენტი, ანუ სიყვარულით არავინ არ მიდის დღეს და ვიღაცისთვის ხმამისენ არ მიდიან, ვიღაცის წინააღმდეგ მისაცემად მიდიან. ამიტომ ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ბევრი შეიძლება ისაც არაპირას მისვლოს და თუ ცუდი ამინდი იქნება და კიდე მივა უბანთა და დაინახავს, ერთი საათი მაინც უნდა იდგეს რიგში, წამოვა უკან სახლში, რატომ დარჩეს. ძალიან მოკლედ, რადგან ვასრულებთ უკვე ამ ყველა ამ კომპონენტის გათვალისწინებით, კოალიციური მთავრობის შანსი ფიქრობთ, რომ არის მაღალი? მაინც პროგნოზები საინტერესო ხო? 50-50-ია, ყველაფერი გააჩნია, რამდენი ადამიანი მორჩეველი მივა. თუ 65%-ზე მეტი მივა, მაშინ ქართულ ოცნება ვერ მიიღებს ბევრ ხმებს, მაგრამ თუ 55%-ზე ნაკლები მივა, რაც უნდა ქართულ ოცნებას, მაშინ რა თქმა უნდა ისინი მაღალ პროცენტებს აიღებენ და შეიძლება დააკომპლექტონ მთავრობა, ქვია თვითონ. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ მორჩევლის რაოდენობა მისული საარჩევნო უბნებს. ეს ამიტომ ყველა მაქსიმალ უნდა ეცადოს, რომ მაინც მივიდეს, მიხოთ იმისა, რომ შეიძლება თულაც არ არის მათთვის მისაღები ეს პოლიტიკური სპექტრი. ამ მორჩევლთა აქტივობა იქნება გადამწყვეტი როგორც ჩვენ სამარჩევნებზე და ამიტომ მოწოდებები კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო ბატონ. პაატა ზაქარეიშვილს უსმენთ პირდაპირ ეთერში კონფლიქტოლოგს. დღის ამბები ამით დასრულებულია. ერთმანეთს ხვალ ზუსტად 6-ზე შევხვდებით. მადლობა, რომ გვიყვანით.